Danis rayonshi kidev erti rekreatsiuli sirtsis moqoba daiqo. Merve mikrorayonshi 22, 35 da 33 korpusebis mimdebaret 10000 kvadratul metr partobze pirul etapze ganxortseldeba sademontajo samushaebi. Moiqreba miza moeqoba gareganatebis sistema. Video sametolqoreo sistema sapekhmeolo bilikebi kalburtis moedani sabavshto sportuli moednebi da gantavsdeba saparke aveji. Dagegmilia territoriis gamtsvanebats. Aghnishnili protsesi dekembershi dasrulteba, kholo meore etapi 2025 tsilis ივნისში დასრულდება. სამუშაოების ღირებულება 2 მილიონ ლარს შეადგენს. Проекти орнацилат არის გაყოფილი მთლიანობაში დაახლოებით 2 ჰექტარი არის ტერიტორია. ამ პროექტის ფარგლებში ეწყობა სასეირნო ბილიკები, ეწყობა ბავშვებისთვის სპეციალური ატრაქციონები, სადაც შეუძლიათ გაერთონ და ისვენონ, ახალი ხემცენარეები განთავსდება, საპარკე ინფრასტრუქტურა მოეწყობა. საკმაოდ სასიამოვნო ადგილი იქნება პირველ რიგში ადგილობრივი მოსახლეობისთვის, იმისთვის რომ დაისვენონ, გაერთონ, განიტვირთონ, ივარჯიშონ, ასევე სავარჯიშო ტრენაჟორები იქნება განთავსებული, საპარკინგი ადგილი მოეწყობა მოსახლეობის თხოვნით. დაახლოებით 2 მილიონი ლარი დაიხარჯება ამ ტერიტორიას კეთილ მოწყობაზე. აქ მოეწყობა სხვადასხვა დასვენებელი ფანჩატურები, საბავშვო და ატრაქციონების, სავარჯიშო ტრენაჟორები, შარშან აქვე მოაწყო გამგეობამ სპორტული მოედანი და მომავალ წელს უკვე ეს პროექტი გაგრძელდება ქვედანაწილში, სადღაც დაახლოებით კიდე 1 ჰექტარი მოეწყობა.